მიდი ლოლო. ხო, ესე იგი, შოკოლადის ჩურჩხელა აუ, მაშ ჩვენი შოკოლადის ჩურჩხელა, შოკოლადის ჩურჩხელა გრილიაჟი? არ არის, არა, გრილიაჟი, ჩურჩხელა. ეს არის ტრადიციული კურძნის წვენის და ეს არის ძალიან აი სასწაულად გემრიელი ჩურჩხელა და ეს არის ბროწეულის. აუ, რატო ჩაყავ? აი, ჩემი ფავორიტია ბროწეულის. ეს არის სუთი ფოვერი. დავაგემოვნოთ ჩვენც. არ მინდა მე. რატო დიეტაზე ხარ? ხო. მე შეგ. ორშაბათი არ ვიწყებ. სუთი ფოვერი. ქართულია? კი. ქართული მორაგბე იყო. რომელმაც გააგრძელა ეს ქართული ტრადიციული ჩურჩხელა არატრადიციული შეფუთვით. ღვინის, აი ეს არის, ჰმ? ეგ არის ღვინის. ჩემი ფავორიტი აი ეს არის ძალიან მაგარი. ყველას ბროწეულის, ხო? ბროწეული არის, აი ესე იგი უზომოდ შემიძლია ვჭამო. ზოგადად ჩურჩხელა მიყვარს. მე ძალიან, ძალიან. პრაქტიკული ის აქვს, რომ მარტივად გადასატან, გადასაადგილებელი. აი იმას მაინც სხვა მუღამი აქვს. ხო, ნუ ის მაინც სხვა რაღაცა. მე ძალიან კაია. ძალიან მიხარია რომ ასე მოგეწონათ. ზუსტად კი, ტრადიციული ჩურჩხელა. გემო აქვს. კი, ტრადიციული ჩურჩხელა, უბრალოდ ძაფი არა აქვს, ძაფი არც მე მიყვარს, ხო იცი? მე აი ეს ძაფი მიყვარს. არა. მე აი ეს ძაფი მიყვარს. აი ესეთი ოთხკუთხედებია. ამასაც გავსინჯავ. ეყოფა ეხლა შენ. რა უყური ამას. მიყვარს.